მოგესალმებით მეგობრებო, მე კოტე ვარ. დღეს ვისაუბრებ ციისტურ ფიბროზზე, იგივე მუკოვისციდოზზე. ეს ერთი და იგივე დაავადება, ხშირად შეიძლება შეგხვდეთ ამ ორი დასახელებით. და იშვიათ დაავადებას მიეკუთვნება და ხდება ბავშვებში. Პატარა ბავშვებში ხდება ამ დაავადების დიაგნოზირება. 75% შემთხვევების დაავადების დიაგნოსტირდება პატარა ბავშვებში, შეიძლება იყოს დიდებშიც და რა არის ამ ციისტური ფიბროზის ფიბროზისთვის დამახასიათებელი? ერთი არის სასუნთქი გზების სიმპტომები, მაგალითად ხშირი ინფექციები, ხშირი ბრონქიტი, ხშირი პნევმონია, ამ ფილტვების ანთება და სასუნთქი და საწვისმომნელებელი სისტემის მხრივ სიმპტომები, მაგალითად დიარეა ან ფაღარათი. ანუ ეს ორი როცა კომბინაციაშია, ეჭვი მიგვაქვს ციისტურ ფიბროზზე, განსაკუთრებით თუ ბავშვებში ხდება ეს. ეხა რა არის, რაში მდგომარეობს ამ დაავადების აზრი? მუტაცია გვაქვს გენის, რომელსაც ეძახიან CFRT-ის, ესეთი გენია, და ამ გენის მუტაცია იწვევს შესაბამისი ცილის, რომელსაც ასევე იგივე სახელი ჰქვია, CFRT ცილის პროდუქციის, ანუ ეს ცილა ისე პროდუცირდება, ანუ წარმოიქმნება, მაგრამ არ ფუნქციონირებს სათანადოდ, ან საერთოდ არ წარმოიქმნება. გააჩნიან ფორმა, სხვადასხვა ფორმები არსებობს ამ დაავადებით, მაგრამ აზრი ყველა შემთხვევაში ის არის, რომ დეფექტური ცილა წარმოიქმნება, ან საერთოდ არ წარმოიქმნება და ეგ იწვევს ქლორის იონების ტრანსპორტის დარღვევას უჯრედის მემბრანაში. ანუ ისე არ გადის ეს ქლორის იონები, როგორც უნდა გადიოდეს. გადის უფრო მეტი, უმეტესად უფრო მეტი და ბევრი ქლორის იონი ხვდება ლორწოვანში, ანუ ლორწოს რო გამოყოფენ ბრონქები, მაგალითად ბევრი ქლორის იონი ხვდება ეს ასკელებს, ამ ლორწოს გამოყოფილ ლორწოს ასკელებს და ეს კარგი არე იქნება ბაქტერიების გამრავლებისთვის. შემდეგ ბაქტერიები მრავლდება, ზედ დაეშენება და ეს იწვევს სასუნთქი გზების დაკეტვას და შევიწროებას და შესაბამისად იწვევს ბრონქიტს, ინფექციას, ადამიანი ვერ ამოახველებს სათანადოდ და ეს არის აზრი ამ დაავადების. იგივე ხდება სხვა ნაწილებშიც, მაგალითად ორგანიზმის საწვისმომნელებელ სისტემაშიც, მაგალითად პანკრეასის სადინარში და ასე შემდეგ. ანუ სხვადასხვა ორგანოებში ზუსტად იგივე პროცესი, ანუ ქლორის იონები ბევრი ხდება იქ, უფრო კონცენტრებული ხდება ის სითხე, რაც გამოიყოფა და ბოლოს იხშობა. ეგ არის მთავარი აზრი. სიმპტომები ძირითადად, როგორც გითხარით, ორ წლამდე იჩენს თავს, ანუ ადრეულ ასაკშივე იჩენს თავს. პატარა ბავშვებში ობსტრუქცია შეიძლება იყოს, ანუ დახშობა ნაწლავების მეკონიუმით და ეს ბავშვები ვერ იმატებენ ადვილად წონაში, მიუხედავად იმისა, რომ საკმარისი რაოდენობით ჭამენ. აი ახლა კლასიკური სიმპტომები რა არის? ანუ კლასიკურად რა არის, რაზეც შეიძლება უცებ მიიტანოს ადამიანმა ეჭვი, რომ ეს არის ციისტური ფიბროზი ან მუკოვისციდოზი. სასუნთქი ინფექციები, ხშირი ხველა, ვიზინგი, ნუ ეს რა თქმა უნდა არ უნდა აგვერიოს, ვთქვათ ასთმაში, რომელიც ბავშვებში შეიძლება იყოს, ან უბრალოდ გაციებაში. აქ საუბარია იმაზე, რომ ეს ბავშვები იმდენად ხშირად ცივდებიან, იმდენად ხშირად ემართებათ ფილტვების ანთება, რომ ხშირად ჭირდებათ ძალიან ანტიბიოტიკები და უკვე დიდობაში ფილტვის ფუნქცია არის შესუსტებული, სასუნთქი სისტემის სერიოზული პრობლემები აქვს ამ ადამიანებს და საწვისმომნელებელი სისტემის მხრივ პრობლემები, ძირითადად დიარეა, როგორც გითხარით. ასევე ერთ-ერთი კლასიკური ნიშანი არის, რომ აი როცა აკოცებ ბავშვს, მარილიანი გემო აქვს, მაგალითად ლოყაზე რო აკოცებ, უფრო მარილიანია ვიდრე ჩვეულებრივ, აი კანსრო კოცნი. რატო ხდება ეს? იმიტომ რომ როცა გამოდის ოფლი, ოფს მოყვება ეს ქლორის იონები, ქლორის იონს მოყვება ნატრიუმი, ნატრიუმი აძლევს აი ამ ნატრიუმ ქლორი, შემდეგ გვაძლევს აი ამ მარილიანობის შეგრძნებას და შესაბამისად ეგ მიიჩნევა ერთ-ერთ კლასიკურ ნიშნად. და დიაგნოსტირებისთვის ოქროს სტანდარტი არის ქლორის განსაზღვრა ოფლში და ასევე სისხლში იმუნორეაქტიული ტრიმფსინოგენის განსაზღვრა, რომელიც არის სკრინინგი ბავშვებისთვის, ან ბავშვი რო დაიბადება, ამ სკრინინგს უკეთებენ ხოლმე თუ რამე ეჭვი არსებობს მით უმეტეს. და მკურნალობა რა გვაქვს? ეს არის
გაწმენდა სასუნთქი გზების ანტიბიოტიკები მაღალი დოზებით, როცა საჭიროა და CFTR მოდულატორები, რომელიც საკმაოდ ეფექტურია, 50% ამჯობესებს ფილტვის ფუნქციას, ვარჯიშსაც დიდი მნიშვნელობა ენიჭება აქ, ვარჯიშის მნიშვნელობათ ამჯობესებს და პანკრეასის ფერმენტები თუ საჭიროა და მუკოლიტიკები, ანუ რომელიც აი ამ ლორწოს შლიან და ამოსახველებლებს რო ეძახიან ხოლმე ეგ არის. Ехла прогноз რაც შეეხება, ну, адре უმეტესად ბავშვების ასაკში კვდებოდნენ ხოლმე ამ დაავადებით, დღეს ბევრად უკეთესია. პაციენტების 50% მიაღწევს 40 წელს და გადაცდება, ну, სამწუხაროდ მეორე 50 დაიღუპება 40 წლამდე. Ანუ ეგ ძალიან სამწუხაროა, მაგრამ ეს თუ გავითვალისწინებთ იმას, რომ წარსულში რამდენად უფრო მეტ ადამიანს კლავდა ეს დაავადება, იმასთან შედარებით არის დიდი პროგრესი. ეს იყო რისი თქმაც მინდოდა, მადლობა რომ მისმენდით, მადლობა რომ გაინტერესებთ, თუ მოგწონთ ჩემი ვიდეოები დალაიქეთ, თუ მოგწონთ არხი გამოწერეთ, მადლობა ყურადღებისთვის.